საქართველოს ცხოვრობდა ბაგრატიონთა სამეფო გვარის შთამომავალი იყო და თამარაშვილის ფსევდონიმით დაიწყო წერა. წერდა ლექსებს, სცენარებს, ლიბრეტოებს, დაკავებული იყო რეჟისურითაც. უყვარდა ბუნებაში ქეიფი, თევზაობა და საქართველოსი ხედიალი. იუმორით სავსე მოკრძალებული თავმდაბალი გახლდა და არ უყვარდა საკუთარი თავის აფიშირება. პეტრე გოზინსკი ბაგრატიონთან ძალიან დიდი შემოქმედებით და ადამიანური მეგობრობა მაკავშირებდა. Nous, nous avons fait un peu de temps.